აწილადები. წილადს, რომლის ნიშნელიც 10-ის ხარისხად წარმოდგენა შეგვიძლია, აწილადი ეწოდება. 10 წიlaდებია 37 მეათედი, რადგან ნიშნელი 10 არის 10-ის პირველი ხარისხი. 28 მეათედი, რადგან 100 არის 10-ის მეორე ხარისხი. მინუს 287 მეათასედი, რადგან 1000 არის 10-ის მესამე ხარისხი. 10 ხარისხად 3 უდრის 1000. 10 ხარისხად 3 იგივეა, რაც 10 ჯერ 10 ჯერ 10. ეს უდრის 1000. ზოგადად აწილადებს წილადის ფორმით არ წერენ ხოლმე. ნიშნელს საერთოდ არ წერენ, წერენ მხოლოდ რიცხვს და მარჯვნიდან მძიმით გამყოფენ იმდენ ციფრს, რამდენი ნულიცაა ნიშნელში. 402 მეათედი უდრის წერთ პირდაპირ 402-ს, რადგან ნიშნელი 100 შეიცავს 2 ნულს, მარჯვნიდან 2 ციფრს გამოვყოთ მძიმით. გვექნება 4.02, ანუ 4.2 მეათედი. მართლაც 100 402-ში 4-ჯერ შედის და ნაშთია 2. ამიტომ 2-ს ისევ ტოვებთ და გვექნება 4.2 გაყოფილი 100-ზე, ანუ 2 მეათედი. ეს იგივეა, რაც 4.2 მეათედი. მინუს 1328 მეათასედი ტოლია, წერთ მინუს 1328-ს და მარჯვნიდან გამოვყოფთ 3 ციფრს მძიმით, რადგან 1000 შეიცავს 3 ნულს. მივიღებთ მინუს 1.328 მეათასედს. თუ მრიცხველი ნაკლებია ნიშნელზე, მაშინ ცხადია, რომ ნიშნელი მრიცხველში ნულჯერ შევა. გვაქვს მოცემული 7 მეათასედი. 1000 7-ში ნულჯერ შედის. მოდით, აქაც ვეცადოთ ისე მოვიქცეთ, როგორც წინა მაგალითებში ვიცეოდით. 7 მეათასედი დავწეროთ 7. რადგან 3 ნული გვაქვს ნიშნელში, მარჯვნიდან 3 ციფრი უნდა გამოვყოთ მძიმით, მაგრამ მხოლოდ 1 ციფრი გვაქვს მოცემული, 7. 7-ის მნიშვნელობა რომ არ შევცვალოთ და მეტი ციფრი მივიღოთ, შეგვიძლია წინ ნულები დავუწეროთ. უმჯობესია იმდენი ნული დავუწეროთ, რომ მძიმის მარცხენა მხარეს 1 ციფრი მაინც დაგვრჩეს. რადგან 3 ციფრს გამოვყობ მძიმით და კიდევ 1 ციფრი მძიმის მარცხენა მხარეს გვინდა, სულ გვჭირდება 4 ციფრი. 1 ციფრი 7 უკვე მოცემული გვაქვს, ამიტომ წინ უნდა დავუწეროთ 3 ნული. 707 007 0007. მნიშვნელობით ყველა ერთია. წინ ნულის დაწერა არაფერს ცვლის. გვაქვს 7 მეათასედი 0007 და ახლა გამოვყოთ მარჯვნიდან 3 ციფრი მძიმით. მივიღებთ 0.7 მეათასედს. მართლაც 1000 7-ში ნულჯერ შედის და გვრჩება 7 ნაშთი. 7-ს 1000-ზე არ ვყოფთ, ისევ ტოვებთ 0.7 გაყოფილი 1000-ზე, ანუ 7 მეათასედი. ეს ტოლია 0.7 მეათასედის. ჩვენ უკვე გავიარეთ ერთეულები, ათეულები, ათეულები, ათასეულები და ასე შემდეგ. აწილადის შემთხვევაში ასეა 0.7 მეათასედი. მძიმის შემდეგ პირველი ნული არის მეათედი, მეორე ნული მეასედი, 7 არის მეათასედი. 328.2345. 8 არის ერთეული, 2 არის ათეული, 3 არის ასეული. როგორც ჩვეულებრივი რიცხვების დროს იყო, მაგრამ მძიმის შემდეგ 2 არის მეათედი, 3 არის მეათედი, 4 არის მეათასედი და 5 არის 10 მეათასედი. გვაქვს მოცემული აწილადი 12.5. მძიმის შემდეგ წერია 5. ჩვენ 5 შემდგომ რამდენი ნულიც არ უნდა დავწეროთ, აწილადის მნიშვნელობა არ შეიცვლება. 12.5 იგივეა, რაც 12.50, 12.500, 12.5000. მოდით, რომ დავწუნდეთ, გადავაქციოთ ეს აწილადები შერეული სახის წიlaდებად. 12.5 იგივეა, რაც 12.5 მეათედი. 12.50 მივიღებთ 12.50 მეათედს, 12.500 მეათასედს და 12.500 მეათიათასედს.
აქ თუ შევკვეცავთ 10-ზე, მივიღებთ 12.5. აქ თუ შევკვეცავთ 100-ზე, მივიღებთ ისევ 12.5. აქ თუ შევკვეცავთ 1000-ზე, ისევ მივიღებთ 12.5. რიცხვებსაც და მნიშვნელს აქვს ყოველთ ერთსა და იმავე რიცხვზე, ამიტომ ამით წილადის მნიშვნელობა არ იცვლება. როგორც ხედავთ, 4-ვე შემთხვევაში მივიღეთ 12.5. ყველა ეს შერეული წილადებით ტოლია და შესაბამისად აწილადებიც ტოლია. გვაქვს მოცემული 30 მეათედი. ეს აწილადებში ტოლია. წერთ 30 და მძიმე უნდა გადავწიოთ 2 ციფრით, რადგან ნიშნელი 100 შეიცავს 2 ნულს. მივიღებთ 0.30. მძიმის ერთი ციფრით მარჯვნიდან მარცხნივ გადატანა ნიშნავს 10-ზე გაყოფას, 2 ციფრით გადატანა 100-ზე გაყოფას და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ გადაგვაქვს მძიმე მარჯვნიდან 2 ციფრით. ამ მაგალითში 30 მეათედი, რადგან 30-ს 100-ზე ვყოფთ. თუ გვაქვს მოცემული 3.5-დან მძიმეს მარჯვნიდან მარცხნივ გადავიტანთ, ერთი ციფრით გვექნება 0.35. ჩვენ 3.5 გავყავით 10-ზე. მძიმის მარჯვნივ გადატანა ერთი ციფრით არის 10-ზე გამრავლება, 2 ციფრით გადატანა 100-ზე გამრავლება და ასე შემდეგ. 0.35-ს რომ გავამრავლეთ 10-ზე გვექნება 0.3.5, მაგრამ წინ ნულს არანაირი დატვირთვა არ აქვს. წინ ნულის დაწერის მნიშვნელობა მაინც არ იცვლება. გვექნება 3.5. მოქმედებები აწილადებზე. შეკრება და გამოკლება. შეკრებისას და გამოკლებისას უმატებთ და ვაკლებთ ერთნაირი თანრიგის მქონე ციფრებს. ერთეულს ვაკლებთ, ათეულს ათეულს, მეათედს მეათედს, მეათედს მეათედს და ასე შემდეგ. გვაქვს მოცემული 521.79 მეათასედი და 19.25 მეათედი. მოდით ჯერ დავუმატოთ ისინი ერთმანეთს. 521.79 მეათასედში 1 არის ერთეული, 2 არის ათეული და 5 არის ათეული. მძიმის შემდეგ 0 არის მეათედი, 6 არის მეათედი და 9 არის მეათასედი. 19.25-ში 9 არის ერთეული, 1 არის ათეული. მძიმის შემდეგ 2 არის მეათედი და 5 არის მეათედი. ერთეულებს ერთეულებთან წერთ, ათეულებს ათეულებთან, მეათედს მეათედთან და ასე შემდეგ. გვექნება 521.79 მეათასედს დავუმატოთ 19.25 მეათედი. 9-ის გასწვრივ ქვემოთ არაფერი არ წერია, ამიტომ იგულისხმება 0. 9 პლუს 0 არის 9. 6 პლუს 5 არის 11, მაგრამ წერთ 1-ს და 1-ს ვიმახსოვრებთ. 0 პლუს 2 არის 2 და 1 დამახსოვრებული 3. 1 პლუს 9 არის 10, წერთ 0-ს და 1-ს ვიმახსოვრებთ. 2 პლუს 1 არის 3 და 1 დამახსოვრებული 4. 5 პლუს 0 უდრის 5-ს. გვექნება 540.319. მძიმე ჩამოგვაქვს პირდაპირ 3 ციფრზე. გამოკლების დროსაც მძიმე ანალოგიურად ჩამოგვაქვს. 521.79 მინუს 19.25. 9 მინუს 0 იქნება 9. 6 მინუს 5 იქნება 1. 0-ს გამოვაკლოთ 2. 0-ს რო გამოვაკლებთ 2-ს მივიღებთ უარყოფით. ეს კი არ გვაწყობს, ამიტომ 1-ისგან ვისხეცხოთ 1. 10-ს გამოვაკლოთ 2, ტოლია 8-ს. რადგან 1 ვისეცხეთ, 1-ის ნაცვლად დაგვრჩება 0, მაგრამ 0-ს მინუს 9 არის ისე უარყოფითი, ამიტომ 2-ისგან ისე უნდა ვისეცხოთ 1. 10-ს მინუს 9 არის 1. რადგან 1 ვისეცხეთ, 2-ის ნაცვლად დაგვრჩება 1. 1-ს მინუს 1 ტოლია 0-ის. 5 მინუს 0 ტოლია 5-ის. გვექნება
501.819. მძიმე ჩამოვა პირდაპირ 3 ციფრზე. ადგილადების გამრავლების დროსაც ვიცავთ თანრიგიანობას. ბოლოს მარჯვნიდან გამოვყავთ იმდენ ციფრს მძიმით, რამდენი ციფრიც გამოყოფილია მძიმით ორივე თანამამრავლში ერთად. 15.42 გავამრავლოთ 3.6-ზე. ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით, რომ მძიმეს გამოვყავთ 3 ციფრით. ჯერ 6 უნდა გავამრავლოთ 15.42-ის ყველა ციფრზე სათითაოდ და შემდეგ დავუმატოთ 3 გამრავლებული ისევ 15.42-ის ყველა ციფრზე. როცა 3-ზე ვამრავლებთ ყველა ციფრს 6-ზე გამრავლებული ციფრების 1-ით მარცხნივ წერთ. 6x2 არის 12. წერთ 2-ს და 1-ს ვიმახსოვრებთ. 4x6 არის 24 და 1 დამახსოვრებული 25. წერთ 5-ს და 2-ს ვიმახსოვრებთ. 6x5 არის 30 და 2 დამახსოვრებული გვექნება 32. წერთ 2-ს და 3-ს ვიმახსოვრებთ. 6x1 არის 6 და 3 დამახსოვრებული 9. მივიღეთ 9252. ამას პლუს 3x2 არის 6. ამ 6 არა 2-ის ქვემოთ, არამედ 5-ის ქვემოთ წერთ. 3x4 არის 12. ვიმახსოვრებთ 1-ს და ვწერთ 2-ს. 3x5 არის 15, 1 დამახსოვრებული 16. წერთ 6-ს და ვიმახსოვრებთ 1-ს. 3x1 არის 3 და 1 დამახსოვრებული 4. 2-ს პლუს 0 ტოლია 2-ის, 5-ს პლუს 6 ტოლია 1-ის და ვიმახსოვრებთ 1-ს. 2-ს პლუს 2 ტოლია 4-ის და 1 დამახსოვრებული 5. 9-ს პლუს 6 ტოლია 15-ის, ვიმახსოვრებთ 1-ს. წერთ 5-ს. 0-ს პლუს 4 ტოლია 4-ის და 1 დამახსოვრებული მივიღებთ 5-ს. მარჯვნიდან 3 ციფრს გამოვყავთ მძიმით. საბოლოო ჯამში გვექნება 55.512. ადგილადების გაყოფა შედარებით რთულია. გვაქვს მოცემული 1.6 გაყოფილი 5.76-ზე. გაყოფის კიდევ ერთი სიმბოლო, რომელიც არ მithქვამს, არის ეს. აქ ვწერთ გასაყოფს, აქ გამყოფს, აქ განაყოფს, აქ ვასრულებთ არითმეტიკულ მოქმედებებს. 1.6 გაყოფილი 5.76-ზე. გამყოფი ამ შემთხვევაში 5.76. უნდა გადავაქციოთ თელ რიცხვად, ანუ მძიმე უნდა მოვაშოროთ. ჩვენ თქვით, რომ გამრავლებისას მძიმეს მარცხნიდან მარჯვნივ წერდით იმდენი ციფრით, 10-ის რომელ ხარისხზეც ვამრავლებდით. 5.76. თელ რიცხვად რომ ვაქციოთ, მძიმე უნდა გადავწიოთ 2 ციფრით, ანუ უნდა გავამრავლოთ 100-ზე, გვექნება 576. რადგან მნიშვნელობა არ შეგვეცვალოს, 1.6-ს უნდა გავამრავლოთ 100-ზე. მძიმე უნდა გადავიტანოთ 2 ციფრით. რადგან მძიმის შემდეგ 1 ციფრია, ჯერ გადავიტანოთ 1 ციფრით, გვექნება 16. მძიმის 1 ციფრი გადატანა იგივე იყო, რაც 10-ზე გამრავლება. რადგან 10-ზე უკვე გავამრავლეთ, კიდევ უნდა გავამრავლოთ 10-ზე. 10 ჯერ 10 უდრის 100-ს. 16 ჯერ 10 იქნება 160. 1.6 გაყოფილი 5.76-ზე იგივეა, რაც 160 გაყოფილი 5.76-ზე. 160-ში 5.76 შედის 0-ჯერ. წერთ 0-ს და 0-ს ვამრავლებთ 5.76-ზე, გვექნება ისევ 0. საბოლოო პასუხს 0-ს ვაკლებთ 160-ს, გვექნება ისევ 160. რადგან ჩვენ უკვე განვიხილეთ თუ რამდენჯერ შედიოდა 5.76 160-ში, ისევ ამაც არ განვიხილავთ, რადგან ასე სულ 0-ს მივიღებთ, არამედ ყოველ ჯერზე ვამრავლებთ 10-ზე, ანუ წინ უწერთ 0-ს.
1600-ში 576 შედის ორჯერ. ორჯერ 576 არის 1152. 1600 მინუს 1152. ეს ტოლია 1000 და 1000 გაბათილდება 600 მინუს 152 იქნება 458. 458-ს ისევ ვამრავლეთ 10-ზე, ანუ წინ უწერთ 0-ს. შედის დაახლოებით 8-ჯერ ან 7-ჯერ. მოვსინჯოთ 8. 576 ჯერ 8. 8 ჯერ 6 არის 48. წერთ 8-ს და ვიმახსოვრებთ 4-ს. 8 ჯერ 7 არის 56 და 4 დამახსოვრებული გვექნება 60. წერთ 0-ს და ვიმახსოვრებთ 6-ს. 8 ჯერ 5 არის 40 და 6 დამახსოვრებული 46. მივიღეთ 4608. ეს 4480-ზე დიდია, ამიტომ არა 8 ჯერ, არამედ 7 ჯერ შედის. 576 ჯერ 7 იქნება. 7 ჯერ 6 არის 42. წერთ 2-ს და ვიმახსოვრებთ 4-ს. 7 ჯერ 7 არის 59 და 4 დამახსოვრებული 53. წერთ 3-ს და ვიმახსოვრებთ 5-ს. 7 ჯერ 5 არის 35 და 5 დამახსოვრებული გვექნება 40. მივიღეთ 4032. 4480-ს ვაკლებთ 4032-ს. გვექნება ისევ 458. უწერთ 0-ს 4480-ში 576 ისევ 7 ჯერ შედის. 7 ჯერ 576 იყო 4032 და მათი სხვაობის შემდეგ გვექნება ისევ 458. ისევ უწერთ 0-ს და ასე უსასრულოდ გრძელდება. ანუ 160-ს 576-ზე გაყოფით გვექნება 0.2 და 7-იანები უსასრულოდ გრძელდება. ამის აღსანიშნავად კი 7 სვამთ ჩხილებში, მას ეწოდება პერიოდი. 0.2 და 7 პერიოდი. მას ეწოდება პერიოდული აწილადი. მოდით ახლა 5.76 გავყოთ 1.6-ზე. ამ შემთხვევაში 1.6-ია გამყოფი. უნდა ვაქციოთ თელ რიცხვად. ძიმე უნდა გადავიტანოთ 1, ანუ გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 16. ახლა 5.76-ს უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 57.6. 57.6-ში 16 შედის 3 ჯერ. რადგან 4 ჯერ 16 უკვე 64-ია და 64 მეტია 57.6-ზე. 3 ჯერ 16 არის 48. 57.6 მინუს 48 გვექნება 9.6. 96-ში 16 შედის 6 ჯერ. 5 ჯერ 16 არის 80 პლუს 16 უდრის 96-ს. მივიღეთ 36. ერთ ციფრს კი გამოვყოფ ძიმით, გვექნება 3.6. მართლაც 57.6-ში 16 სრულად შედის 3 ჯერ. მოდით ახლა 8 გავყოთ 1.6-ზე. 1.6 ვაქციოთ თელ რიცხვად. უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 16. 8-ს უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 80. 80 16-ში პირდაპირ 5 ჯერ შედის, გვექნება 5. 5 ჯერ 16 უდრის 80. მოდით ახლა მოკლედ განვიხილოთ წილადების და აწილადების მთელ რიცხვებთან მიმატება, გამოკლება, გამრავლება და გაყოფა. 3 პლუს 7 მერვედი ტოლია 3.7 მერვედის. 5 მინუს 2 მეცხრედი. ეს ტოლია 5 ჯერ 9 მეცხრედს მინუს 2 მეცხრედის. წილადის ერთ რიცხვზე გამრავლებითა და გაყოფით ნიშნულობა არ იცვლება. ეს გაერთნიშნულიანების უფრო მოკლე ხერხია. მთელ რიცხვს ვამრავლებ და ყოფთ იმ რიცხვზე, რომელიც წილადის ნიშნულს იწერია 9-ზე.
5 ჯერ 9 არის 45. 55 მეცხრეც მინუს 2 მეცხრედი გვექნება 53 მეცხრედი. საბოლოო ჯამში მივიღებთ 53-ში 9 შედის 4 ჯერ 4,7 მეცხრეც. ან შეგვიძლია დავწეროთ ასე 5 მინუს 2 მეცხრედი. ეს ტოლია 4 პლუს 1 მინუს 2 მეცხრედი. ეს უდრის 4 პლუს 9 მეცხრედი მინუს 2 მეცხრედი. და მივიღებთ ისევ 4,7 მეცხრეც. 2 მეცხრეც მინუს 5 უდრის 2 მეცხრეც მინუს 9 ჯერ 5 მეცხრედი. ეს ტოლია 2 მეცხრეც მინუს 55 მეცხრედის. რადგან მნიშვნელები ერთი და იგივეა და 55 მეტია 2-ზე გვექნება მინუს 55 მეცხრეც მინუს 2 მეცხრედი. მივიღებთ მინუს 53 მეცხრეც და მივიღებთ მინუს 4,7 მეცხრეც. ან შეგვიძლია დავწეროთ ასეც 2 მეცხრეც მინუს 5 ტოლია 2 მეცხრეც მინუს 4 მინუს 1-ის. ეს ტოლია 2 მეცხრეც მინუს 9 მეცხრედი მინუს 4. მივიღებთ 2 მეცხრეც მინუს 9 მეცხრედი იგივეა რაც მინუს 9 მეცხრეც მინუს 2 მეცხრედი. და ეს იგივეა რაც მინუს 7 მეცხრედი. გვექნება მინუს 7 მეცხრეც მინუს 4. ეს იგივეა რაც მინუს 4,7 მეცხრედი. 8 გამრავლებული 7 მე-13 ტოლია 8 ჯერ 7 მე-13-ის. მივიღებთ 56 მე-13-ს. 8 გაყოფილი 7 მე-13-ზე ეს ტოლია 8 გამრავლებული 3 მე-7-ზე. 8 ჯერ 3 არის 24, 24 მე-7. ეს იგივეა რაც 3,3 მე-7. 7,3 გაყოფილი 8-ზე. ეს ტოლია 7,3 გაყოფილი 8 წარმოადგინოთ წილადი სახით. გაყოფილი 8 მე-1-ზე. უდრის 7 მე-13 გამრავლებული 1 მე-8-ზე. მივიღებთ 7/24-ს. შერეული წილებიდან მთელი რიცხვები. 3 პლუს 1,7 მე-8 გვექნება 4,7 მე-8. 3 მინუს 1,7 მე-8 გვექნება 3 მინუს 1 არის 2 და ამას მინუს კიდევ 7 მე-8. 2 იგივეა რაც 1 პლუს 1. მინუს 7 მე-8 მივიღებთ 1 პლუს 8 მე-8 მინუს 7 მე-8. უდრის 1 პლუს 8 მე-8 მინუს 7 მე-8 არის 1 მე-8. 1 პლუს 1 მე-8. ეს ტოლია 1,1 მე-8-ის. 1,7 მე-8 მინუს 3. 1 მინუს 3 არის მინუს 2 პლუს 7 მე-8. ეს ტოლია მინუს 2 ჯერ 8 მე-8 პლუს 7 მე-8-ის. ეს უდრის მინუს 16 მე-8 პლუს 7 მე-8. მივიღებთ მინუს 9 მე-8. მინუს 9 მე-8 იგივეა რაც მინუს 1,1 მე-8. 3 გამრავლებული 1,7 მე-8-ზე. ეს ტოლია 1,7 მე-8 უნდა ვაქციოთ არაწესიერ წილადად. 1 ჯერ 8 არის 8 პლუს 7 არის 15. გვექნება 3 ჯერ 15 მე-8. ეს ტოლია 45 მე-8-ის. 1,7 მე-8 გავყოთ 3-ზე. 1,7 მე-8 ისე უნდა გადავაქციოთ არაწესიერ წილადად. გვექნება ისევ 15 მე-8. და ეს გავყოთ 3-ზე, ანუ იგივე 3 მე-1-ზე. 15 მე-8 გამრავლებული 1 მე-13-ზე. 15 და 3 შეიკვეთება 3-ზე და გვჭირდება ზემოთ 5 და ქვემოთ 1. საბოლოო ჯამში მივიღებთ 5 მე-8-ს. 3 გაყოფილი 1,7 მე-8-ზე. ეს ტოლია 3 გაყოფილი 15 მე-8-ზე. ეს ტოლია 3 ჯერ 8
მე-15-დის. 3 და 15 ისევ შეიკვეცება 3-ზე, გვექნება 1/5. ბოლოს დაგვრჩება 8/5. 8/5 უდრის 1/3. 10 წილადები და მთელი რიცხვები. 0.76 პლუს 9 ტოლია 9.76. 0.76 მინუს 9 იგივეა რაც მინუს 9 მინუს 0.76. თუ ამის გამოკლება გვიჭირს, შეგვიძლია 0.76 ძიმე მოვაშოროთ, გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 76 და 9-ს უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 900. 900 მინუს 76 უდრის 824-ს. რადგან ძიმე მოვაშორეთ, 10-ზე გავამრავლეთ, ანუ 2-ით მარჯვნივ გადავწიეთ, ახლა 2 ციფრით უნდა გადავწიოთ მარცხნივ, რათა 900 მინუს 0.76-ის პასუხი მივიღოთ. გვექნება 8.24. 900 მინუს 0.76 ტოლია პირდაპირ 8.24-ს მინუსის გარეშე. 9 ჯერ 0.76. 9 ჯერ 6 არის 54. წერთ ბოლოს 4-ს და ვიმახსოვრეთ 5-ს. 9 ჯერ 7 არის 63 და 5 დამახსოვრებული 68. მივიღეთ 684 და ძიმეს ვწევთ 2 ციფრით, გვექნება 6.84. 9 გავყოთ 0.76-ზე. 0.76 უნდა გადავაქციოთ მთელ რიცხვად. უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 76 და 9-ს უნდა გავამრავლოთ 10-ზე, გვექნება 900. 900 გავყოთ 76-ზე. 9-ში 76 შედის 11 ჯერ. 11 ჯერ 76 არის 760 პლუს 76, ანუ 836. 900 მინუს 836 არის 64. 11 ჯერ უკვე სრულად შევიდა, ამიტომ აქ ვწერთ ძიმეს. 64-ს მივუწეროთ 0. 640-ში 76 შედის 8 ჯერ. 8 ჯერ 76 არის 608. მივიღებთ 32-ს. 32-ს მივუწეროთ 0. 320-ში 76 შედის 4 ჯერ. 4 ჯერ 76 არის 304. 320 მინუს 304 არის 16. 16-ს უწერთ 0-ს. 160-ში შედის 2 ჯერ. 2 ჯერ 76 არის 152. გამოკლების შედეგად მივიღებთ 800-ს. 80-ში 76 შედის ერთხელ. 1 ჯერ 76 არის 76. გამოკლების შედეგად მივიღებთ 4-ს. 40-ში 76 შედის 0 ჯერ. 0 ჯერ 76 არის 0. 40 მინუს 0 ისევ არის 40. ვიღებთ 400-ს. და როგორც ხედავთ, არა და არ სრულდება, ასეთ შემთხვევებსაც დავაწყდებით ხოლმე. თუ ჩვენ განვაგრძელოთ გაყოფას და ძიმის შემდეგ დავწერთ 19 ციფრს, მე-19 ციფრი იქნება ისევ 8, მე-20 4, 21 2, 33 1 და ასე შემდეგ, ანუ ეს არის პერიოდული აწილადი, სადაც მეორდება 18 ციფრი. ეს 18 ციფრი არის პერიოდში. 0.76 გავყოთ 9-ზე. 9 0.76 შედის 0 ჯერ. 0 ჯერ 9 არის 0. ვიღებთ ისე 0.76 და ვამრავლებთ 10-ზე, გვექნება 7.6. 7.6-ში 9 ისევ შედის 0 ჯერ. გვექნება ისევ 0. 0 ჯერ 9 არის 0. 7.6 მინუს 0 არის ისევ 7.6. ისევ ვამრავლებთ 10-ზე, გვექნება 76.
76-ში 9 შედის 8-ჯერ. 9 ჯერ 8 უდრის 72-ს. გამოკლებით შედეგად მივიღებთ 4-ს. 40-ში 9 შედის 4-ჯერ. 4 ჯერ 9 არის 36. 40 მინუს 36 არის ისევ 4. წერთ ისევ 40-ს. 40-ში 9 ისევ შედის 4-ჯერ. ისევ ვიღებთ 36-ს. გამოკლებით შედეგად ვიღებთ 4-ს. უწერთ 0-ს და ისევ ვიღებთ 40-ს. ანუ ეს ასე უსასრულოდ გრძელდება. ამ შემთხვევაში მეორდება მხოლოდ ერთი ციფრი 4. 0.76 გავყოთ 9-ზე ტოლია 0.8 და 4 პერიოდში. 10 წილადის გადაქცევა ჩვეულებრივ წილადად. 10 წილადი რომ წილადად გადავაქციოთ, მძიმე უნდა მოვაშოროთ და დავწეროთ მრიცხველად, ხოლო ნიშნულში ვწერთ 1-ს და იმდენ 0-ს. რამდენიც ციფრით მძიმის შემდგომაა. 1.25 ანუ 1.25 მეათედი. ეს ტოლია მძიმეს ვაცილებთ, გვექნება 125. ნიშნულში ვწერთ 1-ს, მძიმის შემდგომ არის 2 0. ამიტომ ვწერთ 2 0-ს, გვექნება 125 მეათედი. ეს ტოლია 1.1/4. 0.19 მეათედი. წერთ 19-ს და ქვემოთ ვუწერთ 1-ს იმდენ 0-ს, რამდენიც მძიმის შემდგომ წერია. ვუწერთ 3 0-ს, გვექნება 19 მეათედი. წილადის გადაქცევა 10 წილადად. წილადი რომ 10 წილადად ვაქციოთ, საჭიროა მრიცხველი გავყოთ ნიშნულზე. 2.3 უდრის. 2 უკვე მოცემული გვაქვს და ახლა 3-ს ყოფთ 5-ზე. 3-ში 5 შედის 0-ჯერ. 30-ში კი 6-ჯერ გვექნება 0.6. 0.6 პლუს 2 კი იქნება 2.6. 2/5 უდრის 2 გავყოთ 5-ზე. გვექნება 0 და 20 გავყოთ 5-ზე, გვექნება 4. 0.4-ს. წილადები და 10 წილადები რომ დავუმატოთ, გამოვაგლოთ, გავამრავლოთ და გავყოთ ერთმანეთზე, ან წილადებს გადავაქცევთ 10 წილადად ან 10 წილადებს წილადად. 2/5 გავყოთ 0.3-ზე. ან 2/5-ს გადავაქცევთ 10 წილადად ან 0.3-ს გადავაქცევთ წილადად. 2-ში 5 შედის 0-ჯერ. 0.20-ში 5 შედის 4-ჯერ. 0.4. ეს იგივეა, რაც 0.4 გავყოთ 0.3-ზე. და ეს იგივეა, რაც 2/5 გავყოთ 0.3 არის იგივე 3 მეათედი. ასე ვიქცევით სხვა მოქმედებების დროსაც. ან წილადებს ვაქცევთ 10 წილადად, ან პირიქით 10 წილადებს წილადად. შემდეგ უკვე მათზე მოქმედებების შესრულება ვიცით. შერეული წილადებისა და 10 წილადების დროსაც ზუსტად ანალოგიურად ვიქცევით. უსასრულო პერიოდული 10 წილადის გადაქცევა ჩვეულებრივ წილადად. ნებისმიერი უსასრულო 10 წილადი შეგვიძლია წარმოადგინოთ წილადის სახით. უსასრულო პერიოდული 10 წილადი ორი სახისაა. თუ პერიოდულ 10 წილადში პერიოდი იწყება უშუალოდ მძიმის შემდგომ, მას წმინდა პერიოდული 10 წილადი ეწოდება. მაგალითად, 2.7 პერიოდში, 2.55 პერიოდში და ასე შემდეგ. ხოლო ყველა სხვა დანარჩენს შერეული პერიოდული 10 წილადი ეწოდება. მაგალითად, 6.2 და 54 პერიოდში. თუ მოცემული გვაქვს წმინდა პერიოდული 10 წილადი, მაშინ მის წილადად გადაქცევად პერიოდს წერთ მრიცხველად, ხოლო ნიშნულად ვიღებთ იმდენ 9-ს, რამდენი ციფრიცაა პერიოდში. 3.45. ეს ტოლია.
3 მთელი უცვლელად გადაგვაქვს და 45-ს ვწერთ რიცხვებში. ნიშნულში კი ვწერთ 2 ცხრიანს, რადგან პერიოდში არის 2 ციფრი, 4 და 5. გვექნება 3,45-99. 45-ისა და 99 9-ზე შეკვეცით კი მივიღებთ 3,5 მეტერთმეტეთს. შერეული უსასრულო პერიოდული აწილადი რომ გადავაქციოთ წილადად ძიმის შემდეგ არსებულ ციფრებს, უნდა გამოვაკლოთ ძიმიდან პერიოდამდე არსებული ციფრები და ეს უნდა დავწეროთ მრითხველად. ნიშნულში კი ვწერთ იმდენ ცხრიანს, რამდენი ციფრიცაა პერიოდში, ხოლო ამ ცხრიანებს ვუწერთ ბოლოს იმდენ ნულს, რამდენი ციფრიცაა ძიმის შემდეგ პერიოდამდე. მაგალითად 6,2 და 54 პერიოდში. 6 უცვლელად გადავა. გვექნება ძიმის შემდეგ წერია 2, 5 და 4. 254 მინუს ძიმის შემდეგ პერიოდამდე წერია მხოლოდ 2 მინუს 2. ნიშნულში წერთ 2 ცხრიანს, რადგან პერიოდში არის 2 ციფრი და 1 ნულს, რადგან ძიმიდან პერიოდამდე არის 1 ციფრი. გვექნება 6,252 990 და შეგვიძლია ეს კიდევ შევკვეთოთ. არსებობს ასევე მეორე ხერხიც. პირველი ხერხის თანახმად 0,24 უდრის 24,99-ს. მეორე ხერხის დროს ვცდილობთ, რომ ძიმე გადავწიოთ იმდენი ციფრით, რამდენი ციფრიცაა მოცემული პერიოდში, ანუ ძიმეს ვაცილებთ. 0,24 პერიოდში ძიმე რომ მოვაცილოთ გვექნება 24, მაგრამ არა, რადგან 24 უსასრულო გრძელდება, გვექნება არა მხოლოდ 24, არამედ 24 ისევ პერიოდში იქნება. 0,24 პერიოდში უდრის 0,24 და ასე შემდეგ. ძიმის 2-ის გადაწევით, ანუ 100-ზე გამრავლებით მივიღეთ 24, მაგრამ 24-ები ისევ უსასრულო გრძელდება. ჩვენ 0,24 გავამრავლეთ 100-ზე ძიმის მოსაშორებლად. ამიტომ გვექნება 100x უდრის 24,24 პერიოდში. რადგან 100x არის 24,24, მაშინ x იქნება 0,24 პერიოდში. ის ციფრი, რაც დავიდან მქონდა. 100x უნდა გამოვაკლოთ x-ი, გვექნება 99x და 24,24 პერიოდში უნდა გავამოაკლოთ 0,24 პერიოდში. რადგან ორივე პერიოდშია, ეს პერიოდები გავაშლილდება, გვექნება პირდაპირ 24-ს მინუს 0, ანუ ისე 24. 99x უდრის 24-ს და აქედან x უდრის 99 გადავა მარჯვნივ და შეიცვლება გაყოფით 24,99-ს. პასუხი ზუსტად იგივე მივიღეთ. 1,1 და 6 პერიოდში. პირველი წესის თანახმად გვექნება 1,16 მინუს 1 90. ეს ტოლია 1,15 და შეკვეთის შედეგად დავრჩება 1,16. ახლა გადავიყვანოთ მეორე წესის თანახმად. მოვაცილოთ ძიმე, ანუ უნდა გავამრავლოთ ისევ 100-ზე, რადგან ძიმის შემდგომ 2 ციფრი წერია. გვექნება 116,6 პერიოდში.
100x უდრის 116.6 პერიოდში. x უდრის 1.1/6 პერიოდში. მაგრამ 116.6 პერიოდში ვერ გამოვაკლებთ 1.1/6 პერიოდში, რადგან თუ ზემოთ ძიმის შემდგომ წერია მხოლოდ 6-ები უსასრულოდ, ქვემოთ წერია 1 და შემდგომ 6-ები უსასრულოდ, ანუ ესენი არ გაბათილდება და ვერ გამოვაკლებთ. ამიტომ ისეთი რიცხვი უნდა ავიღოთ, რომ ძიმის შემდგომ მხოლოდ ეწეროს 6-იანები. ავიღოთ 10x, რადგან x არის საწყისი ციფრი 1.1 და 6 პერიოდში, 10 იქნება ძიმე 1 ციფრით გადაწეული 11.6 პერიოდში. 100x - 10x არის 90x. 90x უდრის 116.6 პერიოდში მინუს 11.6 პერიოდში. პერიოდები ერთმანეთს მოსპობენ და დარჩება 116 - 11. 105. x უდრის 105.93 და ეს ტოლია 1.15.93-ის. ისე გვექნება 1.1/6. რადგან ყოველთვის არ ვივარაუდოთ, მეორედ x უნდა ავიღოთ 10x თუ სხვა, წესი ასეთია. ვამრავლებთ 10-ის იმ ხარისხზე, რამდენი ციფრით ძიმიდან პერიოდამდეა. ამ შემთხვევაში ძიმიდან პერიოდამდე გვქონდა მხოლოდ ერთიანი. სწორედ ამიტომ გავამრავლეთ 10-ის ერთ ხარისხზე, 10-ზე. როცა გვქონდა პირდაპირ 0.24 პერიოდში, ძიმიდან პერიოდამდე არც ერთი ციფრი არ გვქონდა, 0 ციფრი გვქონდა. მაშინ გავამრავლეთ 10-ის 0 ხარისხზე და 10-ის 0 ხარისხი არის 1. სწორედ ამიტომ ავიღეთ x-ი. ავიღოთ ბოლო მაგალითი 0.41 და 6 პერიოდში. ეს ტოლია. პირველი წესის მიხედვით გვექნება 416 - 41 375 და ნიშნულში გვექნება 1.9, რადგან 1 ციფრია პერიოდში და 2 0. ძიმიდან პერიოდამდე არის 2 ციფრი. მივიღებთ 375 მე-900-ს. 25-ზე შეკვეცით კი გვექნება 15.36. ახლა განვიხილოთ მეორე წესით. ძიმე რომ მოვაცილოთ, უნდა გადავწიოთ 3 ციფრით, ანუ უნდა გავამრავლოთ 10-ის მე-3 ხარისხზე, 1000-ზე. 1000x უდრის 416.6 პერიოდში. რადგან ძიმის შემდეგ პერიოდამდე არის 2 ციფრი, ვამრავლეთ 100-ზე. 100x უდრის 41.6 პერიოდში. გამოკლებით შედეგად გვექნება 900x უდრის 375-ს. x უდრის 375 მე-900-ს და ეს უდრის 15.36-ს. რადგან უსასრულო პერიოდული აწილადის ჩვეულებრივ წილადად წარმოდგენა შეგვიძლია, იგი არის რაციონალური რიცხვი.